რატო არ ბანებებ თამსა ლაშა რა გინდა ლაშა? მაინც და მაინც შარში უნდა გამხვიო ბიჭო, რა გინდა? მეტი რა შარში უნდა გამხვიო ბიჭო, 12000 გასასყევი. რა გაცინებს ბიჭო, რა გაცინებს? გინდა ეხა გაგიგდო აქა და გადაგიარო ფეხებით, ა? ა? რატო აღვიძებ ჩემში ცხოველსა, რა გინდა ბიჭო? ერთხელ ხო დაგნაყე სოფელში, არა? ის მონაგონი იქნება. ხო იცი ჩემი გამრაზება შენა? აი თუ მოკიდე ტროსიკში ხელი და აქციე მაღლა, მერე ნაყავ შენა. კარგი ბიჭო, არ გცხვენია. რა გინდა ლაშა, რა გინდა ლაშა, რა? სინდისმა შემაწუხა. სადან გაგ ბიჭო სინდისი შენა, უსინდისო კაცი ხარ, დამპალი. ფული მოგიტანე კაცო რა. რა ფული მომიტანე? 12000 რო გასესხებინე რა, გამომართვი აგე რა. საიდანა ლაშა? ვის ეს ხედა ერთ ორ კვირაში მერე რაღაცას ვიზამ დავაბრუნებ. შენ ძმაო ვერ განერვიულებ. ხო იცი ჩემი ძმა კაცი ხარ მაგარი. ხო, ვიცი და კაია რო ხვდები. ფულზე კი არ უნდა გაყიდო ძმაკაცობა. სულ რომ მილიონი შემოგთავაზონ. მილიონი? ვა, მაგარი გუშია ეს.